ჩვენ ათაპრილამდე გვექნება სავსებით საკმარის დრო, იმისათვის რომ უგნების მიხედვით გადავამოწმოთ, რომელიც უკვე დაწყებულია, დავასრულოთ და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ჩვენი ვერსიები წარუდგინოთ. მას შემდეგ, რაც უგნების მიხედვით მიიღეთ ეს სია, გარკვეული დრო და პერიოდი მართალია დაიკარგა, მაგრამ ამ დროის ანაზღაურება სწორედ გადავადების მიხედვით ხდება. ჩვენ ვეთანხმებით ან ინიციატივას, რომ სიების კონგრესს ვადა გადაიწიოს, ეს ვადა განისაზღვრეს 10 აპრილით, ამსათვალთო პარლამენტის თომაზეც მხარი დაუჭიროთ, ბატონ ლევონის ინიციატივას საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით.